საქართველოში შესაძლებელია სათარჯიმო მომსახურების მიღება ისეთ შემთხვევაში, როცა შესაბამისი ენის სპეციალისტი ქვეყანაში არ არსებობს. სათარჯიმო კომპანია NG Georgia უკვე 7 წელია ბაზარზე ოპერირებს და მსურველებს არაერთ მომსახურებას თავაზობს. მათ შორის სინქრონული თარგმანი, თანმიმდევრული თარგმანი, წერილობითი თარგმანი, ჩურჩულით თარგმნა, ასევე აპარატურით მომსახურება, ტრანსპორტით მომსახურება და როგორც კომპანიის დამფუძნებლები BMG-სთან აცხადებენ, კომპანიას საკმაოდ ბევრი თარჯიმანი ჰყავს დასაქმებული. მათ შორის საერთაშორისო ბაზარზეც. როგორც დამფუძნებლები ამბობენ, არის ენები, რომლის თარჯიმანიც საქართველოში არ არის და ამერიკის ოფისიდან ხდება ზუმით აღნიშნული მომსახურების გაწევა. კომპანია თანამშრომლობს სამინისტროებთან, საელჩოებთან, ტელევიზიებთან, სამთავრობამ და არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ, ამბობენ კომპანიის მენეჯმენტში.